Polizia რომელიც იქ ცდილობდა თავისი მოვალეობის შესრულებას, სამწუხაროდ მათ ეს ვერ მოახერხეს სამოქალაქო ტანსაცმელში ჩაცმული პირების გამო, რომლებიც პირდაპირ იყვნენ მოტივირებული, რომ მოეხდინათ სიტუაციის ესკალაცია და დაძაბვა. Მე ჩამოგითვლით ამ გვარებს, ერთ-ერთი უკვე გითხარით, ეს არის ტარიელ მაისურაძე, სუსის განყოფილების უფროსი. Გარდა ამისა, იქ იყო ნიკოლოს სამარღანიშვილი. Თქვენ ნახავთ კადრებს, ის ნამდვილად არ იყო ფხიზელ მდგომარეობაში. Მე არ ვიცი, ის იყო ნარკოტიკების ზემოქმედების ქვეშ თუ იყო ნასვამი. Ასევე ზურაბ რუხაძე, ისიც გახალავთ პოლიციის ერთ-ერთი მაღალჩინოსანი. Ისინი ხელმძღვანელობდნენ სწორედ ოპერაციას. Ჩვენ გვინდა პირდაპირ მივმართოთ მთავრობას და ჩვენ ამისთვის სპეციალურ ზომებს მივიღებთ აუცილებლად, რომ ამ ადამიანების წინააღმდეგ დაიწყოს გამოძიება, აღიძრა სისხლის სამართლის საქმე.